და სირცხვილიას დაანონსებულ აქციაზე უკვე მეორე დღეა რეგიონებში მოსახლეობას ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ეპატიჟებიან 20-24 ივნისის აქციებზე, სადაც სირცხვილიას აქტივისტებმა პოლიტიკოსების სცენაზეც კი არაუშვეს, ირკვევა რომ რეალურად ორგანიზება საკუთარ თავზე ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა აღებული და აქვს კიდეც. აქციაზე დასასწრებად ხალხის დარწმუნებას ახლაც სააკაშვილის თანაგუნდელები ცდილობენ. დღეს ქუთაისში ხატია დეკანოიძე ჩავიდა და მოქალაქეებს 3 ივლისის აქციაზე თბილისში ჩამოსვლისკენ მოუწოდა, თუმცა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი მოქალაქეებმა მწვავედ გააკრიტიკეს. ახალციხეში კი ადგილობრივები ლევან ხაბეიშვილს დაუპირისპირდნენ. მსგავსი ფაქტი მოხდა გუშინაც, როდესაც იმერეთში აგიტაციას ნიკამელი ეწეოდა. Bani arușuani, sara arușuani, baba, sara urla tau. Bani dar e ca arușuani. Baba uși, nu ge izde ba. Ar bătut nu xati, baba uși, nu ge izde ba. Mere tu își zavăși am să ne iisu. Arușuani, ha, să te semulă. Să dăm ne go. Bani arușuani, sara, bani a dat care, să cătulu. Ce, da, să te pune. Ar bătut nu xati, nu da iisă. Aghe bun. Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.